განათლების მინისტრი კახეთში ხატია დეკანოიძე რეგიონში სტიქიისგან დაზარალებული მოსახლეობა შეხვდა, რომელთა ოჯახის წევრები სტუდენტები არიან. მინისტრმა ველისციხეში ომარაშვილების ოჯახს პრეზიდენტის ინიციატივა პირადად გააცნო. მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილებით 2012-2013 წლებში სტიქიისგან დაზარალებული ოჯახების სტუდენტებს სწავლის საფასურს მთლიანად სახელმწიფო დაუფარავს. ვინაიდან ეს ბავშვები არიან იმ ოჯახში რომელიც ნამდვილად დააზარალეს სტიქიამ, რომ სახელმწიფო სრულად დაუფინანსებთ მათ სწავლის საფასურს, ვინაიდან ამ ოჯახის ერთადერთი შემოსავალი იყო სწორედ სასოფლო სამეურნეო სავარგული ვენახი, რომლითაც ისინი აპირებდნენ სწავლის გადასახადის გადახდას. მინისტრი იმყოფებოდა დღეს ჩვენთან და გაგვაცნო, რომ 2012-2013 წლებში ჩვენი სწავლის გადასახადი გადახდილი იქნება და მის ძალიან კარგია, რადგან საშუალება მოგვეცემა გავაგრძელოთ სწავლა.